6 წლის. ვსწავლობ 21 სკოლაში. ჩემ საყვარელი საქმეა ფეხბურთი და ხატვა. უფრო მიყვარს ფეხბურთის თამაში. მე ვთამაშობ შეტევაში. ძალიან მიყვარს გოლების გატანა. უკვე გავატანე ხუთი კარგი გოლი. ერთი იყო ყველაზე ლამაზი. 100 მომცეში შვიდიდან დავარგე. მეკარე დახვდა და ვერ აიღო. ლურან უნდა იყოს ჩემი ბაბუა. მე ყველაზე კარგად გამომდის ფაშის მიცემა. მე მინდა მქონდეს წითელი ფორმა. უკან უნდა ეწეროს შვიდიანი და თმიჩი. მინდა რომ ვითამაშო საქართველოს ნაკრებში. მაგ ვიქნები 10 ნომერი. სახლში მაქვს ორი ცალი ბურთი. ერთი ჩემია, მეორე ჩემი ძის. მე მინდა რომ გავხდე კარგი ფეხბურთელი. ამის მწინდება შავი ბურთი. მე მალე უნდა შემიყვანოს დედიკო ფეხბურთში. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ დარბაზში დავდივარ და იზვავს. კინო, იმიტომ რომ კარგი კლასელები მყავს და კარგი მასტარებენ. ჩემ კლასში ყველაზე სიხარულია გაბრიელი ფუტკარაძე. ყველაზე ჩაიქა მეორე გაბრიელი. ყველაზე მშვიდია ლუცი. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასტარებია მარინა ქვაშიძე. იმიტომ გვიყვარს, რომ კარგად გვასწავლის და არ გვიყვირის. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. თუ ფეხბურთელი ვერ გამოვა, მხატვარი გამოვა. იმიტომ ძალიან მიყვარს ხატვა. მე ვიცი მანქანის დახატვა, შახლის, ხეს და ბუჩქები. ყველაზე ძნელია მანქანის დახატვა. ყველაზე ადვილია შახლის დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია ლურჯი. არ მიყვარს წითელი. მე ნახატები მინდა რომ გავყიდო 30 დოლარად. ფული რომ მექნება ვიყიდი ნაყინს. მე ძალიან მიყვარს ტკბილევლის ჭამა. ყველაზე უფრო მიყვარს დუბაის შოკოლადი. ჩვენ მაღაზიაში არაა ძველი. მე დავდივარ მაღაზიაში ვყიდულობ საწმენებს. მე ვარ ოჯახის კაცი და ვიქნები კარგი მამა. ბაღში მყავდა საყვარელი, ახლა არ მყავს. ჩვენი სიყვარული დადის სხვა სკოლაში. ჩვენ შენ რომ მოვიყვან ვიქნები 20 წლის. ჩემ სულს დავარქვე ლიკას. სახლში ვცხოვრობ მე, მამიკო, ჩემი და და დედიკო. კიდევ უნდა მყავდეს სამი და და ორი ძმა. ჩემი და არის 10 წლისა, ქვია არა. ის არის ლამაზი და ჭკვიანი. მე რო გაიზრდება, გამოვა მასტარებელი. მამიკო არის მასკაცია, არაფერს არ ეშლი. დედიკო არის ლამაზი და სულ მეხუთება. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული სუფი. ჩემი საყვარელი ზღაპარია წითელი ქუდა. აქ ზღაპარში მინდა რომ ვიყო მგელი, იმიტომ რომ წითელი ქუდა გემრიელია და შევწებ. დედასული ჯოხი რომ მქონდეს, ნამდვილ მანქანას გავაჩენ. რო გავიზრდები, ვიყიდი ლურჯ მერსედესს. სამოგზაოდ მინდა რომ წავიდე იტალიაში. წინა ბავშვმა გამიტოვა კითხვა, რომელი სუპერი ძალა მინდა რომ მქონდეს? მე მინდა მქონდეს სუპერმენის ძალა. შემდეგ ბავშვს უტოვებ შეკითხვას, რა არის მისი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარია iPhone პირველი. ბედნიერება არის დედიკოს ჩახუტება და ნაყინის ჭამა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.